კამპანია ეს შენდეხებას მონაწილე ორგანიზაციების შეშფოთებას გამოთქვამენ მეცხრე არხის დავრცელების შეზღუდვისა და სამარშრუტო დაარსებში რადიოსიგნალის დათიშვის გამო და პარლამენტს ღია წერილით მიმართავენ. ბოლო ორი დღის განმავლობაში მოქალაქეებს ესხუდებათ წვდომა საინფორმაციო წყაროებთან. ეს ხდება მაშინ, როდესაც სამოქალაქო საზოგადოებისა თუ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან დღის წესრიგში განსაკუთრებული სიმწვავით დადრა მოსახლეობისთვის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობისა და მედიის ხელშეწყობის საკითხი. კამპანია ხელისუფლებას მოუწოდებს არ შეზღუდოს საზოგადოების ინტერესები, კანონით უზრუნველყოს მასთერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვა და გაითვალისწინოს საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები ქვეყანაში პლურალისტული მედიის აუცილებლობის თაობაზე. ბოლო დღეების განმავლობაში მოხდა რამდენიმე ფაქტი, რაც ჩვენი აზრით არის მედია თანამშრომლობის პრინციპის დარღვევა. ეს ახება სამარშრუტო ტაქსებში რადიოს ამორთვას და ტელეკომპანია მეცხრე არხის აუცილებლობის შეფერხებას. ამასთან დაკავშირებით კამპანია მეშენგეხება დღეს ღია წერილით მიმართა საქართველოს პარლამენტს და მოსთხოვა შეფასება გააკეთოს როგორც ამ ფაქტების, ისე დაიწყოს განხილვა იმ საკანონმდებლო წინადადებებს, რომელიც ჩვენ კამპანიის ფარგლებში შევთავაზეთ ხელისუფლებას.